დღეს ვანოს შოუში ნახავთ. განაერთმა გათვალოს ხელისუფლებამ, რომ ერთ ჩვენი ერთ დღესაც მაღალმთიან სოფლებში თოვლი მოვიდეს. საიდან უნდა მიხვდეს? საუდის არაბეთშიც არის მთები და საჰარას უდაბნოში და იქ არ თოვს და რაღა მაინდა-მაინც აქ მოთოვა. ჩემი მეგობრის ბებია, რომელიც არის 85 წლის და ცხოვრობს მარტო გურიაში. ნეო, ვიცოდიო, კაცო, 1-4-5 დღით ადრეო რომ თოვლი მოვიდო დაო, წავედიო, მოვიმარაგე ყველაფერიო და სახში ვარო და ამათმა ვერ გაიგეს. დღესოფლიოს დავამშვიდებ დავალაგე გეგმასავე. თანაჩუმად უხმაუროთ ილონ მასკის ტესლასავე. შემსავით რო ფიქრობდი, გული მუდამ გრძნობდა. შებერტყილი შებერტყვამდე ცნობდა. ცხენი რეკავს ცირკში. ცხენი ვარ და ვლაპარაკობ. ანუ ქვეყანაში უმუშევრობის ზონა იმდენად მაღალია, რომ ცხენი იძულებული გახდა ლაპარაკი ესწავლა. საერთო ჯამში მაქვს 10500 ლარი. 10500 უნდა ხო, გადავიდო. მათ იციან რომ მე ძალიან კარგი ვსაუბრობ სააკაშვილის ხმით. და ეგეც შეიძლება ერთ-ერთი და აკვე ვიწყდი რომ მე არ ვაპირებ გაჩერებას. ცხენი რეკავს ცირკში. ამჟამად დასაქმებული ვარ და დამატებითი სამსახურისთვის თუ არ იყვარ ცირკში. პარალელურად სწავლობ ქუთაისის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში. პარლამენტის წინა ადგილი არის აბსოლუტურად მოსუფთავებული. მე და ეს გაზის კაფსულა ვართ. რუსეთთან ჯერ ვიმეგობრებ ვითომ ჩვენი ბრატებია. მერე მასაც მივიერთებ იქა ჩვენი შტატებია. გამოფხიზდი დამპყრობელად ნუ კი გადაიქცევი. რუსეთებს შენ თვითონ კი რუსეთი პარასკევს პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის წარმოდგენია PSP.